ირაკლი ალასანიას ზუგდიდის განვითარების ახალ გეგმაზე საუბრობს. მისი განცხადებით საპარლამენტო არჩევნებში ქართული ოცნების გამარჯვების შემთხვევაში ზუგდიდის ეკონომიკის განვითარებაში 100 მილიონი ლარი პირველივე წელს ჩაიდება. ამისთვის ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ზუგდიდის განვითარების ფონდის ჩამოყალიბებას აპირებს, რომელიც მსხვილი და მცირე ბიზნესის განვითარებას შეუწყობს ხელს. ინიციატივაზე ალასანიამ ბუკიას ქუჩის მოსახლეობასთან შეხვედრაზე ისაუბრა. მან შეხვედრები ლომოურის და აღმაშენებლის ქუჩებზეც გამართა, სადაც ადგილობრივებს ქართული ოცნების ჯანდაცვის და სოფლის მეურნეობის განვითარების პროგრამა გასცა. უკვე შეპირობებული გვაქვს ჩვენ, რომ მოვიზიდავთ 100 მილიონზე მეტ ინვესტიციას ზუგდიდის ეკონომიკაში, მცირე და საშუალო ბიზნესი. ეს იქნება თხილის გადამამუშავებელი, ეს იქნება კვების გადამამუშავებელი, პატარა ობიექტები, რომელიც საკონსერვო, რომელიც საშუალებას მისცემს დასაქმდნენ ზუგდიდში ზუგდიდელები და რაც მთავარია, ამ პროდუქციის გასაღების ბაზრამდე მიტანაში დავეხმარებთ. მოვიდა ფრიდონ ხოდუა დეპუტატი ვაროს, გზას გაგიკეთებთო, ამას გაგიკეთებთო და იმის მერე თუ კაცი შვის არ უნახი.